2017 წელს დავარსეთ პირველი ქართული ეკომეგობრული ბრენდი Eshwikidzi, რომლის მთავარი მიზანიც არის ვაწარმოოთ ბავშვების ტანსაცმელი, რომელიც იქნება შექმნილი ორგანული და სერტიფიცირებული ქსოვილებისგან. კოლექციებში გამოყენებულია მხოლოდ ნატურალური ქსოვილები, რომელიც უსაფრთხოა ბავშვის სხეულისთვის და ჩვენ ძალიან მომაყობთ ამით. შვედეთის მხარდაჭერით პროექტ G-Close-ის ფარგლებში მივიღეთ თანადაფინანსება, რის საშუალებითაც ჩვენ შევიძინეთ მანქანა დანადგარები და ამიერიდან ბრენდი Eshwikidzi შეძლებს აწარმოოს უფრო მრავალფეროვანი და ხარისხიანი პროდუქცია.